კახეთის პირველი საჯარო სკოლა გერმანიის პარტნიორი სკოლა ადაგოეთეს ინსტიტუტის ინიციატივით ახamჟამად ხორცილდება პროექტი სკოლა ქმის ગარემოს პროექტის ა კონკურსო ხასიათისაა და მასში ჩართულია 8 ჯგუფი 3 მოსწავლეს და ხელმძღვანელი პედაგოგი სмонаცილებით პროექტის მიზანია მოსწავლე ახალგაზრდების აქტიური ჩართვა გარემოს დაცვაში მათი დაინტერესება ეკოლოგიური პრობლემებით პირველ პროექტს ქვია араჯანსაღი ყובה და Винძურებული ગარემო ჯგუფის მათემატიკის მასწავლებელი მამუკა გელენა ლახმძღვანელობს სუბთა ગარემო ჯგუფის ფიზიკის მასწავლებელი მთვარისა წახნაკია სუქთაgare მოჯანსაღი ცხოვრების საწინდარია ხელმძღვანელია გეოგრაფიის მასწავლებელი ლალი შენგერლია, უარი პლასტმასჯგუბ სამოქალაქო განათლების მასწავლებელი მანანა кардаვა ხელმძღვანელობს, გადაварჩინოთ დაბინძურებული კახაწყარი ქიმიის მასწავლებელი მაყოლა ნარმანია, ყვების პროდუქტები და араჰიგიენური garemo ხელმძღვანელია ინგლისურიენის პედაგოგი თამარ კალანდია, პოლიეთილენი და garemo მათემატიკის მასწავლებელი რუსუდან ჩახაია, ზუგდიდის ბოტანიკური ბაღის ეკოლოგიური პრობლემები პროექტს ბიოლოგიის მასწავლებელი ირინა ხულუხია ხელმძღვანელობს პროექტი საერთო ხელმძღვანელია გერმანულიენის მასშტაბებელი ნეონა دارასელია, რომლის ძალისხმევითაც მოხერხდა ის, რომ თითოეული პროექტი შინაარსობრივად ყופיლიყო საინტერესო და მრავალფეროვანი. ჩვენი გუნდის მიზანია დაასუფთავოს ბოტანიკური ბაღის უნიშნულო ანესი ნაწილი, ასევე ჩვენ სხვადასხვა აქციები ვ წtildeობთ, რომ პროექტი პროექტიში ჩავერთოთ მოსახლეობას. დავთვლით, რომ ადგილი, რომელიც ქალაქის სიამაყეს წარმოადგენს, დღეს ყველასთვის ყურადღების ცენტრში უნდა იყოს. მე მოხარული ვარ, რომ მონაწილეობა სხვა პროექტიში, რადგან ეს პროექტი ჩვენ მასშტაბებს xãნლებას გაძლევს, ვიყოთ ვიყოთ რო ფასოვანი ძavrები საზოგადოების და აქტიურად დავეხმაროთ ჩვენს გარემოს. ჩვენი გუნდის მიზანია შეისწავლოს საფულში ისკალის მდებარე ტერიტორიაზე კომპაქტური დასახლებო დენტა კროფსტა არსებული გასაყრელების აგრესეს ზუგდიდანაკლის მერე მეტამეტრი კილომეტრზე არსებული მდგომარეობა. დასახული გვაქვს დაატარეთ აქტიობებს რომელთა განხორციელებაში გვხმარებიან ადგილობრივი თემრთალობის წერები. მიხარია რომ მეცა შანსი ვიყა საზოგადოებრივ სრულ ფასოვანი წერით და ვიზიტ უნდა ჩვენს ბუნებadze და ყოველდღიური ყოფის ჟანსაღეზე. მე და ჩემი კოლეგები ჩვენს მოსალობთან ერთად ხალისი ჩავერთეთ ამ პროექტითა თითეული მუშაობს სხვადასხვა ასპექტზე. გამარჯობრებული გუნდი კი გამგზავრება მოსკოვში სამდღიან სემინარზე. აა წარმატებებს ვუსურებ თითოეულ გუნდს და წარმატება რა თქმა უნდა ჩემს სკოლასაც საუკეთესო პროექტების ავტორები მიწეული იქნებიან საერთაშორისო დონის ახალგაზრულ ეკოლოგიურ კონფერენციაზე, სადაც მათ ეკნებად შეხვდება წამყვან მეცნიერებთან. კონკურსში ჩართული არიან მოსწავლეები საქართველოდან, უკრაინიდან და ყირგიზეთიდან და რუსეთიდან. გუნდებმა საერთაშორისო კლუბები ჩაატარეს სწისა და ჰაერის სისტავეზეც, ხოლთა და მცენარეთა სამყაროზე, ჯანმრთელობაზე და ყובის საკითხებზე, ნაგავსაყრელებთან დაკავშირებულ პრობლემებზე. მათ მოახერხეს საზოგადოების თემის ინფორმირებულობა არსებულ მდგომარეობაზე და ჩართეს ისინი სხვადასხვა აქციებში.